საქართველოს ოცნების აღმასრულებელი მდივანი მამუკა მძინარაძე ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებს აფასებს. მის თქმით, ისინი ვერიყოფენ ფულს ერთმანეთს, ეჭიდავებიან, ვინ უფრო რადიკალური იქნება და ამნიშეს ვინ დაიჭერს. ისინი ვერიყოფენ ფულს და რადიკალიზმს. იმიტომ რომ ერთმანეთს ეჭიდავებიან, ვინ უფრო რადიკალური იქნება და ამნიშეს ვინ დაიჭერს, ერთი და სახელმწიფო ძროობის გარეძალი ვერ რადიკალ ძროობის შეფარმომადგენლებით ისილობენ ამნიშის დაკავებას როგორც მოიხსენებად და გარდა ამისა საუბარია ვინ დახარჯავს მათი ოლიგარქების ფულს და ვინ იქნება ამისი ამ სფეროს განგებელი ამაზია დაპირისპირება და როდესაც მათ ვერ მოახთინეს თქვათ ქვეყანაში არეულობა უკვე არეულობა მოუწიათ პარტიის შიგნით რაც 4 მაისს მომგრელია რა თქმა უნდა და ჩვენ ამასთან დაკავშირებით მე თვით פרו სერიოზულ კომენტარს ალბათ ვერ გავაკეთებთ მათი ბუნება, ჭ ხუბი არეულობა, ქაოსი, რაც მხოლოდ პარტიის შიგნით გამოივითა